გამარჯობა. მე ვარ მიხაილ მარგველიშვილის აზროვნების აკადემიის საკვირაო სკოლის მოსწავლე და მე დღეს გესაუბრები ჩემს საყვარელ წიგნზე, დაიანა ჯონსის ჰაულის მოსწავლეთა ციხე კოშკი. ეს წიგნი არის სახალისო და საინტერესო და ის წესით უნდა მოეწონოს ყველა ჟანრის მკითხველს. ამ წიგნში შედის კომედიური, ფანტასტიკური და დეტექტიური ჟანრები. მე ვიცი მის ავტორზე რამდენიმე საინტერესო ფაქტი. დაიანა უინჯონსი დაიბადა 1924 წელს მასწავლებლების ოჯახში და იყო სამი დიდან უფროსი. ამ მოთხრობაში თავი პერსონაჟი სოფი მამიანგონა თავის თავს, რადგანაც სოფი არის სამი დიდან უფროსი, როგორც დაიანა. ამ წიგში მოქმედება ხდება ქალაქ უნგარში, სადაც მუჩიმაჩის მოსღამი და ჩადოქრობა არავის უკვერს. აქ ცხოვრობს მეკუდე სოფი და მისი მამა და დედა. მას გარდაიცვალა დედა პატარაობაში და მისი მამა მოიყვანს ახალ ცოლს. თუმცა მისი დედინაცვალი არ არის ცუდი ქალი და თავის შვილს მართას მისი ნახევარდებისგან საერთოდ არ განასხვავებს. ეს წიგნი გვასწავლის მეგობრობას. ჩემ რიგ სხვებს ამ წიგნში დაინტერესებთ ის, რომ არის ძალიან ხიარული წიგნი და ყოველ თავს შეგხვდება რაღაც სასაცილო. შეგვიძლია ნებისმიერ დროს წავიკითხოთ სხვადასხვა თავი, როდესაც მოგწყინება სხვა საკითხს ვერ აღმოაჩენთ.